Октомбери имистис კი არ არის რომ თავი მოვიწონოთ პირველ რიგში, იმისთვის არის რომ თავი დავიცვათ. Ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა რაჭის მოსახლეობასთან შეხვედრისას განაცხადა. სააკაშვილის თქმით, ცალკეულ ძალებს სურთ წარსულში დაბრუნება და იმის დანგრევა, რაც აშენდა. პრეზიდენტის განცხადებით მათ დასანგრევი ობიექტების გრძელი სია აქვთ ჩამოწერილი. ახლა გვაქვს არჩევნები ოქტომბერი, იმისთვის არ არის რომ თავი მოვიწონოთ პირველ რიგში, იმისთვის არის რომ თავი დავიცვათ. თითოეულმა ჩვენმა ოჯახმა თავი დაიცვას. ღმერთმა არ ქნას წარსულის უკან მოვლენება, იმიტომ რომ ისინი პირდაპირ გვეუბნებიან გვინდა წარსულში წასვლა განაცხადა. President Basakashuba. Tomeli es ubro diskiai ro tavi movitsonot. Pirvali shimitsvis aro tavi davitsvat. Titolma chuma ojakhma tavi daitsvas gmertma arkhnas tsarsulis ukan mobrunebisken. Imitoro gveublebian isini ro პირდაპირ გვეუბნებიან რომ გვინდა წარსულში წასო, პირდაპირ გვეუბნებიან რომ უნდა დავანგრიოთ მარტო შუშის ხედი კი არა თბილისში. სია არის გძელი, აი ხა გავხსენი იუსტიციის სახლი ახალციხეში. შემდეგი ამ სიაში არის პარლამენტი, პარლამენტი უნდა გაუქმონ ქუთაისში, შემდეგი სიაში არის იუსტიციის სახლები, იმიტომ რომ ახასიათებს თვითონ რომ მათი კორუმპირებული ჩინოვნიკებისთვის იუსტიციის სახლი არის პრობლემა, იმიტომ რომ როგორც კორუფცია დაბრუნდება თავრობაში, კორუფცია დაბრუნდება პოლიციაში, კორუფცია დაბრუნდება ყველა სამსახურში, კორუფცია დაბრუნდება სამონტყოფოებში. Коррупция დაბრუნდება სოფლის უბნის ქუჩის. აუ და ქვეყნის საქმე, ქვეყნის საქმე.